აშენებას კვირდება. ხუდოხე სისტემა არის ძალიან აქტუალური. დღეს გარემოს დაცვის მინისტრმა თქვა, რომ უცხოელი ექსპერტები მიიღებენ მონაწილეობას ხუდოხესის მშენებლობაში. თუმცა ჩვენ ბევრი ქსმენია იმ რისკების შესახებ, რაც შეიძლება ახლდეს ამ ჰესის მშენებლობას. რას შეცვლიან ამ მხრივ უცხოელი ექსპერტები? Უცხოელი ექსპერტების მონაწილეობას დადებითად ვაფასებ. თვითონ რისკებს, რაც შეეხება ხშირ შემთხვევაში, ეს არ იყო სწორი ინფორმაცია. ძალიან ბევრი მიტყმა-მოთხმა იყო ამ ჰიდროელექტროსადგურის აშენებასთან დაკავშირებით. ბევრი სამთავრობო არასამთავრობო ორგანიზაციები მანიპულირებდნენ კიდეც ამ თემით. გარკვეულწილად ინფორმაციის ნაკლებობაც არსებობდა. სამინისტროს მხრიდან ჩაკეტილობა იყო ამ თემაზე, როდესაც მიდიოდა საუბარი და არ იყო ყველაფერი გამჭვირვალედ არ ხდებოდა და რა თქმა უნდა ლოგიკურია კითხვები იბადებოდა, რა ხდებოდა, რა კეთდებოდა, ვინ აკეთებდა, როგორ აკეთებდა. ჩვენ შევქმნით კოალიცია, სადაც გაწევრიანებულია სამინისტროს ექსპერტები, წარმომადგენლები, გარემოს დაცვის სამინისტროდანაც, სხვადასხვა სამთავრობო არასამთავრობო ორგანიზაციები აქტიურად არიან ჩართულები თემაში. ერთად განვიხილოთ, რამდენად მიზანშეწონილია, რა აქვს დადებითი, უარყოფითი მხარეები. ინვესტორი წამოვიდა ჩვენთან ერთად, განიხილოს, მიიღოს შენიშვნები, თუ იქნება ჩვენი მხრიდან, გაითვალისწინოს ეს შენიშვნები და ჩვენ გვექნება საჯარო განხილვებიც გვექნება, იმიტომ საზოგადოებამ უნდა იცოდეს ამ ჰიდროელექტროსადგურის მშენებლობასთან დაკავშირებით ყველაფერი, რა დადებითი, რა აქ უარყოფითი მხარეები. მე როგორც მინისტრი ვამბობ, ეს არის ჩემი სუბიექტური აზრი, ძალიან მნიშვნელოვანია ამ ჰიდროელექტროსადგურის მშენებლობა. ეს არის 700 მეგავატის სიმძლავრის დაგმული სიმძლავრე, რაც ძალიან მნიშვნელოვანი იქნება ჩვენი ქვეყნის ენერგოდამოუკიდებლობისთვის და ენერგოუსაფრთხოებისთვის. ჯერ კიდევ ჩვენი ქვეყანა არის იმპორტიორი ქვეყანა, თუმცა ძალიან დიდი შესაძლებლობები გვაქვს, ძალიან დიდი რესურსებია იმისა, რომ ჩვენ მოახერხოთ გავხდეთ ექსპორტიორი ქვეყანა. 65% ჩვენი წყლებზე ჯერ კიდევ აუთვისებელია და ჩვენ მაქსიმალურად ყველაფერს გავაკეთებთ. მაგრამ ხაზგასმით ვამბობ, ყველაფერი იქნება ევროპული სტანდარტებით გაკეთებული, გარემოს